უმადური არ დარჩენილა ღვთის მიმართ. როდესაც შვილები მიეცა, მას ადიდებდა, მადლობდა ღმერთს, უფალმა მომცაო, ხოლო როდესაც უფალმა წაიყვანა შვილები მისგან, ასევე ადიდებდა ღმერთს, აკურთხევდა მას და ამბობდა უფალმა წაიყვანაო. Da, amis შემდეგ როდესაც იობ მრავალ ტანჯულს არაერთი უბედურება და განსაცდელი ეწვია, ცოლმა მოუწოდა მას, დაგმე ღმერთი და მოკვდიო, ბუნებრივია ღვთის მგუმობელი უკვე სულიერად მკვდარია, მაგრამ საკვირველი განსაცვიფრებელი სიტყვებით გააჩუმა თავისი ცოლი იობმა, როდესაც მიმართა უგუნური დედაკაცივით ნულაპარაკობ, როდესაც ღმერთი ბედნიერებასა და სიხარულს გჩუქნის, იულად ვიტანთ, ხოლო როდესაც მწუხარება და უბედურება გვეწევა, მისი გადატანა არ შეგვიძლია. ან გავიხსენოთ ძვირფასებო წმინდა კირიონი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მოწამე პატრიარქი, რომელმაც უსაყვარლესი ცოლი და შვილი დაკარგა, ან წმინდა გაბრიელ ქიქოძე ეპისკოპოსი, რომელმაც უმოკლეს ხანში თავისი უძვირფასესი და უსაყვარლესი ცოლი და პატარა ბავშვები დაკარგა. ხშირად ხედავდნენ ხოლმე წმინდა გაბრიელ ქიქოძეს ვერის საფლავზე განმარტოებით მჯდომს, მწუხარებასა და ფიქრებში ჩაძირულს, მაგრამ ამ დიდმა მწუხარებამ სწამდათ რა მათ, რომ ღვთის სიყვარული გამფენილია ყოველ ადამიანზე და რომ არ არსებობს უდროო სიკვდილი და რომ ღმერთს ყველა ადამიანი თავის დროზე მოხავს და თავის დროზე მიხავს. სწამდათ რა საყოველთაო აღდგომა არ გატყდნენ ისინი წელში, მათ იღვაწეს არამარტო თავიანთი ცოლშვილის სულთა ცხონებისათვის, საკუთარი სულის ცხონებისათვის, არამედ იღვაწეს მთელი ერისათვის და ბუნებრივია ადამიანები, რომლებიც ანალოგიურ მწუხარებაში იმყოფებიან, დიდებული იქნება თუ შეწევნისათვის ისინი მიმართავენ ლოცვებში სწორედ იობ მრავალ ტანჯულს, რომელმაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ერთ დღეს ათი შვილი დაკარგა, რა თქმა უნდა დროებით, გაბრიელ ქიქოძე, რომელმაც ცოლი და ხუთი შვილი დაკარგა, კირიონი, რომელსაც ცოლი და შვილი გარდაეცვალა და ამავე დროს, რა თქმა უნდა, მიმართავთ ყველა იმ საშუალებას გარდაცვლილთა სულების შემწეობისა და ცხონებისათვის, რომელიც საეკლესიო პრაქტიკაშია დაწესებული, უპირველეს ყოვლისა მათ მოხსენიებას წირვალოცვაში, კვეთაში, პანაშვიდების გადახდას, ფსალმუნების კითხვას, მოხსენიებას პირად ლოცვებში, მათ სახელზე ხორციელი და სულიერი მოწყალებითი საქმეების გაღებას, მოწყალებით საქმეებს გარდაცვლილთა სახელზე უდიდესი სასწაულებრივი და მაცხოვნებელი ძალა აქვს და როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, ყველაზე საუკეთესო მსხვერპლი, როგორც ეკლესიის მამები გვასწავლიან, რასაც ჩვენი გარდაცვლილი შვილებისათვის, შობლებისათვის, ბებია პაპებისათვის, წინაპრებისათვის გავიღებთ, ეს არის ჩვენი წმინდა ქრისტიანული ეკლესიური ცხოვრება და თუ ჩვენ შევძლებთ მივაღციოთ წმინდა ქრისტიანულ ცხოვრებას და აღვასრულოთ ნება ღვთისა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღვთის ნება კი ჩვენი სიწმინდეა, მაშინ როდესაც მოაწევს ჟამი თითოეული ჩვენთაგანის სიკვდილის კარიდან მარადისობაში გასვლისა და ღმერთთან სამჟავროზე შეხვედრისა, ჩვენი გარდაცვლილი შვილები, შვილები, როგორც ერთ-ერთი მამა ამბობს, მივლენ უფალთან და ეტყვიან: უფალო, კარგი აქ სამოთხეში შენთან ყოფნა, მაგრამ გვინდა ჩვენთან ერთად ჩვენი მშობლებიც იყვნენ, ჩვენი ბებია პაპებიც იყვნენ, რომელთაც იღვაწეს და მრავალი რამ აღასრულეს ჩვენი სულის ცხონებისათვის და ღმერთი აუცილებლად გამოძებნის საშუალებებს მათი თხოვნის აღსასრულებლად, რადგან ლოცვა ყოვლის შემძლეა, როგორც თავად უფალი მოგმართავს: განა არის თქვენ შორის ისეთი მამა, შვილმა თხოვოს, მამა მომეცი პური და ქვა მიაწოდოს, ან თხოვოს, მამა მომეცი თევზი და გველი მიაწოდოს, ან თხოვოს, მამა მომეცი კვერცხი და მორიელი მიაწოდოს, და თუ თქვენ, ამბობს უფალი, ბოროტმა ანუ ცოდვილმა მშობლებმა ისი თქვენი შვილებისათვის კეთილ მისაცემელთა მიცემა, განა ზეციური მამა არ მოგცემთ, მოგცემთ ყოველივეს იმას, რა თქვენი სულის ცხონებას
სჭირდება, რასაც ლოცვებში ითხოვთ. ამიტომ ითხოვეთ და მოგეცემათ, დააკაკუნეთ და გაგეღებათ. Ეძიებდეთ და ჰპოვებდეთ, რადგან ვინც ითხოვს, მას ეძლევა. Ვინც აკაკუნებს, ღვთის სიყვარულისა და მოწყალების კარზე ეღება, ვინც ეძიებს, ის პოულობს. Შულკურ მშობლებს ნეტარი იერონიმე ამგვარად ანუგეშებს. Ასე იფიქრეთო, ღმერთი ყოვლად კეთილია, გამომდინარე აქედან, რასაც ღმერთი ჩემს მიმართ მოიმოქმედებს, ისიც კეთილი იქნება. თქვათ, მე მყავდა ერთადერთი ვაჟი და გარდამეცვალა. Ეს რა თქმა უნდა უდიდესი ტანჯვა და სიმწარეა, მაგრამ ჩემი შვილი, ვინც მაჩუქა, სწორედ მან წაიყვანა და ამაშია ჩემი ნუგეში და ამავე დროს მე მწამს, რომ ის, ვინც მოკვდა, აუცილებლად აღსდგება მკვდრედით, რომელსაც შევხვდები და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ შევხვდებით უფალს, რათა უფალთან ერთად, ჩვენს ახლობლებთან ერთად, თუ წმინდა ცხოვრებას გავიხარებთ, თუ წმინდა ცხოვრებას მივაღწევთ, მარადიულ სიხარულში, ზეციურ სასუფეველში დამკვიდრდეთ, სადაც შევძლებთ, მოუწყენლად, დაუსრულებლად ვადიდოთ ყოვლადწმინდა სამება, მამა, ძე და სული წმინდა. Ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ძვირფასებო არ არის ის ჭეშმარიტი და ნამდვილი ცხოვრება, რისთვისაც ღმერთმა ჩვენ ზეციდან დედამიწაზე მოგვიყვანა. Ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ძვირფასებო არ გახლავთ ის ნამდვილი და ჭეშმარიტი ცხოვრება, რისთვისაც ღმერთმა ამ ქვეყნად მოგვიყვანა. Ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ეს არის განუწყვეტელი მოგზაურობა მიწიური სამშობლოდან ჩვენი ზეციური მარადიული სამშობლოსათვის. ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება ეს გახლავთ მზადება ღმერთთან შესახვედრად, რადგან საშიშია არა სიკვდილი, არამედ ღმერთთან მომზადებელი შეხვედრა. ჩვენ სტუმრები ვარ დედამიწაზე, გამომდინარე აქედან ჭეშმარიტია გამოთქმა, რომ ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება წუთისოფელია და ჩვენ წუთისოფლის სტუმრები ვართ და როდესაც დადგება ჟამი და მოგვიწოდებენ ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან მარადიული ცხოვრებისაკენ, ჩვენ მომზადებულნი უნდა შევხვდეთ ამ წამს, ამ დღეს და თუ შევძლებთ ღვთისნების მიხედვით მივახციოთ წმინდა ცხოვრებას, რაც მიზანია ყოველი ჭეშმარიტი ქრისტიანისა, მაშინ შეგვეძლება თამამად მიუგოთ უფალს. ჩემი გული მზად არის, უფალო, შენთან შესახვედრად. დასასრულ დავზენთ, რომ ღმერთია ცოცხალთა და არა მკვდართა, რადგან შეუძლებელია ღმერთი იყოს ღმერთი არარსებულთა და გამქრალთა. გმადლობთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.